ის რა საშინელება ხდება ხალხო საბურთალოს სასაფლაოზე. ამ სასაფლაოს პატრონი არ ყავს ნეტა, ეს კი ეკუთვნის ქალაქს, ეკუთვნოდა ახლა ალბათ რომელიღაც კერძო კომპანიას ეკუთვნის. აი ესეთი ნაგავსაყრელია საფლავებზე. როგორც ჩანს, ჭრიდნენ ხეებს, ტოტებს და ესე დაყარეს, მაგრამ ამ ზედ საფლავზე დაყრა ამ ნაგვის და წასვლა რაღა არის. ნუ აი გვერდზე ესეთი საფლავებია, როგორც ჩანს აღდგომაზე იყვნენ მოსულები, მაგრამ ნუ თუ არ დაინტერესდნენ რა ხდება ამ საფლავის მომიჯნავე საფლავთან, საფლავზე რა ხდება. აბა ნახოთ კიდევ ერთი ესეთი კატასტროფა. ალბათ მოუვლელი საფლავები სადაც არის და ხედავენ რომ დიდხანს არავინ არ მოდის, პატრონი შესაბამისად ასე ექცევიან, იმიტომ რომ აი აქაც არის საფლავები. აქ ახლოში ჩემი ბებია ბაბუ არიან დამარხულები, დაკრძალულები და ვიცი ეს ტერიტორია აქ არასოდეს არ ყოფილა ესეთი ნაგავსაყრელი და სანაგვე. ესე იგი თუ მოდიხარ რეგულარულად და უვლი კიდე და თუ არა მაშინ ესე დღეში ჩააგდებენ შენ საფლავს. ნახე, არეულია, აზელილია, ყველაფერი ნაგავი, ტოტები, მიწა. ალბათ დირექცია ეყოლება ხო საბურთალოს სასაფლაოს, ალბათ იმედი მაქვს. ის ეკუთვნის ეს ყველაფერი. ნუ 90-იანი წლების მიწურულს იყო რაღაც ერთ-ერთ სასაფლაოზე ვანდალიზმის შემთხვევა. გააფუჭეს, ჩახსნეს, მოხსნეს. ნუ ერთ-ერთზე არა, ბევრზე იყო, მაგრამ მახსოვს გადაღებაზე ვიყავით ჩვენ და საშინელი სანახაობა იყო. მაგრამ იქ იყო დაზიანებული ქვები და წაღებული იყო მხოლოდ აი ეს ფერადი ლითონის კონსტრუქციები. მაგრამ ეხლა რაც აქ ხდება ეს არ ვიცი რა ბარბაროსობაა. ნუ იქ წინ კომერციული სასაფლაოა და 1 მილიმეტრი მიწა მილიონები ღირს. ზედსავალ ნაწილზე რო არის და გვერდზე ახალი კორპუსები რო არის აშენებული. არ ვიცი ახლა ხმა უნდა ამოიღოს იმ ადამიანმა, ვინც პატრონია ამ საფლავების მიდამოებში, ხო? ამ აოხრებული საფლავების მიდამოებში მყოფი პატრონები, მაგრამ შეიძლება ესენიც აღარ არიან, ან ცოცხლები პატრონები, ან წასულები არიან, ან სად არიან. აქაც ალბათ 1 საუკუნე არავინ არ მოსულა. აქ სანთელი კიდევს, მაგრამ რამდენად მოეწონა ამ მკვდრის პატრონს, აი ეს სანაგვე. საერთოდ სავალალო სანახაობაა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი. პატრონიც ამას არ ყავს. ნუ ალბათ დიდი ფული კი კეთდება ამ ბიზნესის არფიანი ერთ-ერთი ყველაზე. მაგრამ მერე უკვე არანაირი გარანტია არ აქვს, რომ ზედ შენს კუბოზე არ აღმოჩნდება რამოდენიმე ტონა ნაგავი. ძალიან ცუდი სანახავია, ძალიან არასასიამოვნო და იმედია მიხედავენ ამ კატასტროფულ სურათს. ნუ აქაც ეს ჩვენი ტრადიცია კვერცხის ჭამის, აი ესე დაგდების, აი ესე სერგო დროზდოვი 2013 წელს გარდაიცვალა, ერთი კვერცხი მოიტანეს. აი ესეთი ამბებია ჩემო მეგობრებო, არასასიამოვნო ემოციები, არასასიამოვნო ინფორმაცია. ახლა კიდე გავივლევ, ნახავ დანარჩენ ტერიტორიაზე რა ხდება.